მივესალმებით თბილისს და თბილისელებს. მადლობას გიხდით თითოეულ თქვენთაგანს აქ მობრძანებისთვის, გამოხატული ინტერესისთვის. მადლობას გიხდით სტუმრებს, კულტურიდან, სპორტიდან, ხელოვნებიდან, ადამიანებს, რომლებსაც არაერთხელ ასახელებთ ჩვენი ქვეყანა და თქვენს სფეროში გაუთქვით სახელი. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს გამორჩეულ გულშემატკივარს, სტუმარს, რომელიც ყოველთვის დგას იქ, სადაც ახალგაზრდებს ჭირდება და ახალგაზრდულ მოძრაობას ჭირდება. ცოტნე ივანიშვილს მინდა გადაუხადო უღრმესი მადლობა მისი ჩართულობისთვის, მისი აქტიურობისთვის. ასევე ორიოდე სიტყვით მინდა შევეხო იმ მოძრაობას, რაც ჩვენ დავიწყეთ ქართული ოცნების ახალგაზრდულმა გუნდმა. იცით, რომ შემოვიარეთ მთელი საქართველო და ვიტყვი, რომ ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი იყო ის შეხვედრები, რომელიც ჩვენ გქონდა. შევხვდით ძალიან ბევრ ახალგაზრდას, ადამიანებს, რომლებმაც უნდა გადაიბარონ ქვეყნის მართვა, გადაიბარონ იმ კუთხით, რომ თუ არა მათი ჩართულობა, თუ არა მათი აქტიურობა შეუძლებელი იქნება ჩვენი ქვეყნის განვითარება და შეუძლებელი იქნება ჩვენი ქვეყნის წინსვლა. ძალიან საინტერესო და კარგი იდეები მოვისმინეთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავენ ისინი ჩვენი ქვეყნის წინსვლას, ჩვენი ქვეყნის განვითარებას. ასევე მათი განსხვავებული პოზიცია იყო ძალიან საინტერესო იმასთან დაკავშირებით, თუ რაში გვეთანხმებიან და რაში არ გვეთანხმებიან. და რაც ყველაზე მთავარია, მე ვფიქრობ, რომ შედგა ის, რომ გაიხსნა დისკუსია, ჩვენ გვახსოვს, რომ თავსმოხვეული იყო ბოლო პერიოდში პოლარიზაცია, სამწუხაროდ ადამიანები არც კი ესაუბრებოდნენ ერთმანეთს და არათუ აზრების გაცვლა გამოსვლას, არამედ არც კი სურდათ რაიმე თემაზე საუბარი. იმდენად იყო თავსმოხვეული პოლარიზაცია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ შეძლო ის, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანთან ვიყავით ღია, ვართ და ვიქნებით მომავალშიც. მაინტერესებს როგორ აპირებთ პოლარიზაციის დასრულებას, მაშინ რომ სამართალია მცირე, მაგრამ მაინც ჩვენი საზოგადოების ნაწილი ჯერ კიდევ ქუჩაშია, გარკვეული ნაწილი საერთოდ რადიკალურ პოზიციაზეა და დიდი ნაწილი აი ამ კონფლიქტების გამო ფაქტობრივად თამაშგარეა დარჩენილი. რაც შეეხება უშუალოდ პოლარიზაციის დასრულებას და როგორ გითხრათ, მთლიანად აღმოფხვრას, რა თქმა უნდა, ამას სჭირდება ძალიან დიდი დრო და ძალიან დიდი პერიოდი და მონდომება, რა თქმა უნდა, მონდომება თითოეული ჩვენთაგანის და ზუსტად ეს შეხვედრაც და წინა შეხვედრებიც მე რაზეც ვისაუბრე, ემსახურება სწორედ ამას, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ ერთმანეთის მოსმენა, ერთმანეთის აზრების გაზიარება. ჩვენ თუ ერთმანეთს არ დაველაპარაკეთ, არ უთხარით ყველაფერი, თუ რა გვაწუხებს, როგორ ვხედავთ ჩვენი ქვეყნის მომავალ, ჩვენი ქვეყნის განვითარებას, როგორ შეიძლება რომ რაიმე აზრამდე შევჯერდეთ, ხო? ყველა შემთხვევაში ვთანხმდებით, რომ თუ ჩვენ არ ვისაუბრეთ, გამორიცხულია რომ რაიმე აზრამდე მივიდეთ ან ჭეშმარიტებამდე მივიდეთ, ხო? პირველ რიგში არის მთავარი რომ ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდი მზად არის ნებისმიერ ახალგაზრდასთან სასაუბროთ, ჩვენი კარი არის ყველასთვის ღია აბსოლუტურად. თუ ადამიანებს გვაერთიანებს ერთი ქვეყანა და იმ ქვეყნისთვის ჩვენ გული შეგვტკივა, გამორიცხულია, მე დარწმუნებული ვარ, რომ როგორ შეიძლება ვერ მივიდეთ იმ პოზიციამდე, რომ რაღაცა ისეთ აზრზე შევთანხმდეთ, რაც ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და განვითარებისთვის იქნება უკეთესი. ამიტომ მე ვფიქრობ, დიალოგს ალტერნატივა არ აქვს და ალტერნატივა არ აქვს, რაც შეიძლება მეტ საუბარს, მეტი აზრების გაცვლას ერთმანეთში. ბოლო პერიოდში განვითარებულმა პოლიტიკურმა მოვლენებმა ახალგაზრდებში გარკვეული კრიტიკული ინტერესის პრობლემა განაპირობა. მაინტერესებს ახალ მომავალში ხომ არ გეგმავთ ამ გამოწვევებზე უფრო აქტიურ ღია მომთხოვნ კომუნიკაციას, რათა უფრო მსრულყოფილი ინფორმაცია მივიღოთ და ახალგაზრდებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ჩვენი საკუთარი მოსაზრებების დაფიქსირების. დებატების გახსნა, ეს შეხვედრები, დეზინფორმაციის მოსპობა მაქსიმალურად, ანუ საზოგადოებისთვის სწორი აზრის მიწოდება. ემსახურება რას? რაც შეიძლება მეტი კრიტიკული აზრის გაჩენას საზოგადოებაში, რაც შეიძლება მეტი პიროვნების ჩამოყალიბებას და შესაბამისად ყველანაირი სახის საფრთხის აღმოფხვრას, რომ ვიღაცა გახდეს დეზინფორმაციის მსხვერპლი, რომ ვიღაცა შევიდეს შეცდომაში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეგვეხება ჩვენ კონკრეტულად, იმიტომ რომ ახალგაზრდული ორგანიზაციის მიმართულებით იყო თქვენი შეკითხვა, ამ შეხვედრებით ჩვენ მხოლოდ ვიწყებთ ახალგაზრდებთან საუბარს, იმიტომ რომ ამას ექნება აუცილებლად განგრძობითი ხასიათი
ბევრ ახალგაზრდასთან ვისაუბრეთ, როგორც ბატონმა ვარლამმა აღნიშნა, ბევრ ახალგაზრდასთან კიდევ უფრო მეტი გვაქვს სასაუბრო და დარწმუნებულები ვართ, რომ საბოლოო ჯამში ყველა ადამიანს, ვისაც სურვილი ექნება გულწრფელად ინფორმაცია ჰქონდეს სხვადასხვა თემაზე, ეს შესაძლებლობა აუცილებლად ექნება. დღეს თბილისში ძალიან ბევრი ახალგაზრდა იწყებს მცირე ბიზნესს და სტარტაპს და საინტერესო იქნებოდა ამ კუთხით თქვენი მოსაზრებების მოსმენა, რა სახის მხარდაჭერას თავაზობთ სახელმწიფო დამწყებ მიწარმოებს და რას აკეთებს, რა ნაბიჯებს თავს იმისთვის, რომ ინოვაციებისა და ეს ტექნოლოგიური მეწარმეობის ეკოსისტემა კიდევ უფრო განვითარდეს და უფრო მიმზიდველი გახდეს თბილისელი ახალგაზრდებისთვის. იმისთვის, რომ ქვეყანაში განვითარდეს ბიზნესი, ახალგაზრდებს ჰქონდეთ мотивация, რომ აწარმოონ მცირე ბიზნესი, მნიშვნელოვანია, რომ ბაზარი იყოს თავისუფალი და თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველო ევროპის და ცენტრალური აზიის მასშტაბით ერთ-ერთი ლიდერი სახელმწიფოა ღია ვაჭრობის მიმართულებით, თავისუფალი ბაზრის მიმართულებით. ეს არის უმთავრესი, რასაც სახელმწიფო აკეთებს იმისთვის, რომ мотивация გქონდეს ვაწარმოოთ ბიზნესი. გარდა ამისა, უნდა ვახსენოთ ისეთი სახის შესაძლებლობები, როგორიც არის ჯიტას პროექტები, ჯიტას გრანტები, რასაც გასცემს მცირე მეწარმეებისთვის. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, წელიწადში 2-ჯერ 40-მდე პროექტი ცხადდება 150,000 ლარიანი და ასევე 650,000 ლარიანი გრანტები ცხადდება და დამერწმუნეთ, რომ ეს არის საკმაოდ სოლიდური თანხა იმისთვის, რომ ვაწარმოოთ ჩვენი მცირე ბიზნესი. სწორედ ამიტომ სახელმწიფო მაქსიმალურად ვიწყობს ხელს, რომ ვაწარმოოთ ჩვენი საქმე, მოვიზიდოთ მეტი ინვესტიცია და ასევე დავამატებდი, რომ უკვე ჯიტას გრანტების შედეგად და განხორციელებული მცირე სამეწარმეო საქმიანობის შემდეგ საქართველოში 9 მილიარდზე მეტი კერძო დოვლათი შეიქმნა და დამეთანხმებით, რომ ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და დიდი ციფრია. მაქვს პროექტის მიახლოებითი მონახაზი, რომელიც თავის თავში ითვალისწინებს ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარებას, ასევე უნივერსიტეტის თვითმმართველობის განვითარებას და ახალგაზრდული პროექტების შეჯამებას, ასე ვთქვათ. მაინტერესებს თქვენი გუნდი რამდენად მზად არის ასეთი ტიპის შემოთავაზებებისთვის და საფინანსებლად ან კიდევ პარტნიორობისთვის. თბილისის მერიას აქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, რომლითაც აფინანსებს ახალგაზრდულ იდეებს. სრულად რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ გარკვეული ვადით არ არის შემოსაზღვრული ამ პროგრამის არსებობა, შესაბამისად ნებისმიერ დროს შეგვიძლია, რომ ჩვენი რაღაცა ჩამოყალიბებული პროექტი გავაგზავნოთ და შემდგომში თბილისის მერია დაგვიფინანსებს ამა თუ იმ პროექტს. დაფინანსდა უამრავი ახალგაზრდული ინიციატივა, მათ შორის შეეხებოდა კულტურულ, სპორტულ, ნებისმიერი მიმართულებით შეეხებოდა იმ საკითხებს, რომელიც შეიძლება რომ ახალგაზრდისთვის იყოს საინტერესო. ასე რომ მადლობა თქვენ ამ შეკითხვისთვის და კიდევ ერთხელ გიდასტურებთ მზაობას, რომ თქვენი ინიციატივა მომავალში განვიხილოთ. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, ცოტა სენსიტიური თემა არის, რაც ეხება მიუსაფარ ცხოველებს. ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე ხშირად მიწევს გადაადგილება საღამოს საათებში, ქალაქის გარეუბნებში. ასევე ავტომაგისტრალებზე, სადაც ხშირად ხვდებით ავტოსაგზაო შემთხვევას, სწორედ ამ მიუსაფარი ძაღლებისგან გამოწვეულს, რაც როგორც თავიანთი სიცოცხლისათვის არის საზიანო, ასევე ჩვენთვის ადამიანებისაც ძალიან სახიფათო არის და როგორ ფიქრობთ თქვენი გუნდი ამ პრობლემის მოგვარებას. ცოტა ხნის წინ მივიღეთ კანონი ჩვენ და ნებისმიერ შინაური ცხოველის მფლობელი იქნება ვალდებული, რომ თუ კი უნდა მას რომ მიიყვანოს თავის შინაური ცხოველი ექიმთან, ან რაიმე სახის კონსულტაცია გაუწიოს ექიმმა, აუცილებლად უნდა იყოს ძაღლი ან კატა ჩიპირებული ან ნებისმიერი შინაური ცხოველი. ჩიპირება მოახდენს იმის პრევენციას, რომ ნებისმიერი უპასუხისმგებლო პატრონი, რომელიც მის შინაურ ცხოველს გარეთ გაუშვებს, რომელიც ბუნებრივად მერე უკონტროლოდ შეჯვარდება, მოხდეს მათი იდენტიფიკაცია და მოხდეს მათი დაჯარიმება ფულადი და შემდეგ სხვა ზომების მიღება. მე მინდა მადლობა გითხრათ თვითონ თქვენთაგანს მობრძანებისთვის და გითხრათ ის, რომ ჩვენი შეხვედრებიდან საქართველოს მასშტაბით რა საკითხებიც იყო დასმული, პრობლემატური საკითხები, რიგ შემთხვევაში ჩვენ უკვე შევძელით, რომ მოვახერხეთ ამ პრობლემების მოგვარება, ზოგან ადგილზე ვიყავით ჩასული და რა საჭიროებებიც ჰქონდათ, მათ დაუკმაყოფილეთ. არის ასევე დარჩენილი პრობლემები, რომელსაც ჭირდება ცოტა გრძელვადიანი საკითხები არის, რომელსაც დრო ჭირდება. ჩვენ გვექნება ჩვენს გუნდთან ერთად, პრემიერ-მინისტრთან ერთად შეხვედრა, ყველა იმ საკითხზე, რა პრობლემაც იყო დასმული, ვიმსჯელებთ და შევეცდებით, რომ მაქსიმალურად მოკლე პერიოდში იყოს
გადაჭრილი ეს პრობლემები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას გამოხატული ინტერესისთვის. მე დარწმუნებული ვარ ერთად დგომით, ერთიანობით, ერთმანეთის აზრების მოსმენით, გაზიარებით ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ იმ შედეგს, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს უფრო წარმატებული, უფრო მეტად განვითარებული და უფრო მეტად გახარებული თითოეული მაცხოვრებელი აქ ადამიანი. მადლობას გიხდით და წარმატებებს გისურვებთ.